მეორე სახელიც მაქვს. გარეულ ღორს მეძახიან. მაგრამ სიმართლე გითხრათ, სულაც არ მწყინს. მე ვარ დათვი. მიყვარს თაფლი და მივირთმევ დღეში სამჯერ. ამიტომაც ვარ დიდი და ღონიერი. ბავშვებო, მიირთვით თაფლი და თქვენც ჩემსავით ღონიერები იქნებით. მართალია! მართალი! მე ვარ მელა. რასაც ჩემზე ამბობენ, მატყუარა არისო. სულაც არ არის სიმართლე. უბრალოდ გრძელი კუდი მაქვს. მე ვარ ზებრა. მართალია ბევრი ზოლები მაქვს, მაგრამ სამაგიეროდ ძალიან სწრაფად დავრბივარ. ვისაც უნდა, შემეჯიბროს. მე ვარ ვეფხვი. ძალიან ძლიერი ვარ. სწრაფად დავრბივარ, დავხტივარ, მოკლედ ძალიან სიმპათიური ვარ. მე ვარ მგელი. ძალიან ბევრს ვარჯიშობ სირბილში და ძლიერი მუხლები მაქვს. არასდროს ვიღლები. ლა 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 ლა. დამელოდეთ, მალე მოვალ. ვიცი რომ ძალიან ნელა დავდივარ, მაგრამ მიზანს ყოველთვის ვაღწევ. აი, კოც მოვიდა. რა კარგია, ყველა ერთად ვართ. სპილო სად არის? მე ვარ სპილო და მაქვს ხორთუმი, სადაც ბევრ წყალს ვაგროვებ და შემიძლია ყველა გაგწუწოთ. ჩემ ხეშია ჭრიამული, ყველა არის მხიარული, დათვი მგელი ირემია, გვიყვარს ერთად სიარული. სპილოს გრძელი ხორთუმი აქვს, მელას გრძელი კუდიო, ზებრას თოვრის ზოლები აქვს, ჩვენ ვართ ერთი გუნდიო. ჩემ ხეშია ჭრიამული, ყველა არის მხიარული, დათვი მგელი ირემია, გვიყვარს ერთად სიარული. სპილოს დიდი ხორთუმი აქვს, მელას გრძელი კუდიო, ზებრას თოვრის ზოლები აქვს, ჩვენ ვართ ერთი გუნდიო. ნახვამდის მეგობრებო! ნახვამდის ფაფი! ნახვამდის ფაფი! ნახვამდის! მომავალ შეხვედრამდე! ბედნიერად ნახვამდის ნახვამდის ფაფი!